მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, აი ეს. კლასიკური ტარო ასე თემაზე: რა გზას გადიხართ, რა ცვლილებებს ითხოვს, აი ეხლა შევქმენი ეს კითხვარი და სქემა შევადგინე. და ჩემს ნაცერს მე თვითონ ვერ ვარგვებ. ესე იგი, რა გზას გადიხართ, რა ცვლილებებს ითხოვს თქვენი დღევანდელი ყოფა, ანუ აწმყო. რასაკეთებთ ამისთვის? რასაკეთებთ ამისთვის? და კითხვარია ესე ჩამოწერილი: თქვენი პიროვნება, ემოციები, ფიქრები, მენტალური განვითარება. მეორე: რა გზას გადიხართ. მესამე: რა უნდა შეცვალოთ, რისი შეცვლა არის საჭირო თქვენთვის. მეოთხე: თქვენი ნება, რომ შეიცვალოს ეს ახლანდელი სიტუაცია, როცა არის სურვილი, მაგრამ ვერაფერს ვერ ცვლით, ხო? შეიძლება თქვენი სურვილი იყოს, მაგრამ ვერაფერს ვერ ცვლით, იმიტომ რომ არ შეგწევთ ამისი არც უნარი და არც სიტუაცია არ არის. რაშია პრობლემა? მეხუთე: არსებულ სიტუაციაში ყოფნა, რას მოგიტანთ? მეექვსე: არსებული სიტუაციის შეცვლა, რას მოგიტანთ? მეშვიდე: რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? აი ესეთი შეკითხვებია და სქემის მიხედვით გაიშლება ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვის ცხოვრებასაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ამოვარდა ორი არკანი, ეს როგორც წინასწარი, რაღაც როგორც აი მინიშნებების სახით. ნახეთ, არის პრობლემა მამაკაციდან, რომელიც რაღაც ისე დგას უარყოფითად და თქვენ სიტუაციას ცვლის, ასე ვთქვათ, უარყოფითისკენ, ნეგატიურისკენ ექაჩება, ასე თვითონ ექაჩება ენერგიებს ექაჩება, როგორც აი ენერგო ვამპირი, აი ისე. და აგრეთვე არის ფინანსების პერსპექტივა, რაღაცა კარგი ფინანსური საშუალება, ასე ვთქვათ, პერსპექტივები. აბა ვნახოთ ერთი რაშია საქმე. რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, როგორ ხედავს თქვენს აწმყოს, წარსულს და მომავალს? რა გზას გადიხართ, რისი შეცვლა შეგიძლიათ და რომ შეცვალოთ, რას მოგიტანთ აი ეს ცვლილებები? ვნახოთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები და არ გამოგჭირთ აი ესეთი ინფორმაციები. თქვენს თვალწინ კარგად ვჩეხავ დასტას. ეს არის ერთ-ერთი პირველთაგანი დასტა, რომელიც მე შევიძინე და ისეთი დარბილებულია, ისე მიყვარს ეს დასტა. არის ბუნებრივი სელის ბოჭკოზეა დამზადებული თითოეული არკანი. ახლა შეიძლება თქვათ, რომ რაში მაინტერესებს მე, დაიწყე რა ლაპარაკი, ალბათ ვიღაცა ფიქრობს. დავიწყებ, კარგით. ესე იგი, რა გზას გადიხართ, რა ცვლილებებს ითხოვს თქვენი დღევანდელი ყოფა, რას აკეთებთ ამისთვის? დავიწყოთ. პირველი: როგორ ხედავთ თქვენ თქვენი პიროვნება, ემოციები, ფიქრები, მენტალური განვითარება? ეს არის პირველი. მეორე: რა გზას გადიხართ? ნახოთ აბა რა გზას გადიხართ. მესამე: რა უნდა შეცვალოთ, რისი შეცვლა არის საჭირო თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში, აი ეხლა რისი შეცვლა არის საჭირო? მეოთხე: თქვენი ნება და სურვილი, რომ შეიცვალოს ახლანდელი სიტუაცია. რამდენად არის ეს თქვენი ნება, რამდენად ძლიერია, რამდენად არის მუხტი ამისი, აი ამ სურვილის მუხტი, რომ შეიცვალოს? მეხუთე: არსებულ სიტუაციაში ყოფნა, რას მოგიტანთ თქვენ არსებულ სიტუაციაში ყოფნა და რა მოგიტანათ? მეექვსე: არსებული სიტუაციის შეცვლა, რას მოგიტანთ? და მეშვიდე: რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? აი ეს რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? დავიწყოთ. აი ესეთი სქემა: პირველი, თქვენი პიროვნება, ემოციები, ფიქრები, მენტალური განვითარება. ვნახოთ თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები. აქ არის ესეთი სიტუაცია, როცა რაღაც
როცა რაღაც სიტუაციაში იმყოფებით, ნაბიჯს ვერ გამთნახეთ, ვერ გადაგიწყვეტიათ რა გააკეთოთ, უგანიხევთ. თითქოს თავის ადგება აღარ გინდათ, თუ არ გინდათ თავის ადგება იმ სიტუაციაში, რომ შეხვიდეთ. მაგრამ ამ არკანის მიხედვით გეტყვით, რომ შეიძლება თქვენი რაღაცა წარსულის კომპლექსები ჯერ კიდევ არ განელებულა და შეშინებული ხართ, რომ შეიძლება მომავალშიც იგივე დატრიალდეს თქვენ ცხოვრებაში. არადათ ყველა კარგავთ შანსს. შანსს კარგავთ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი სიტუაცია, ნახეთ, შეხედეთ, აქ არის თქვენი მიზნების მიღწევა, აქ არის თქვენი სურვილების მიღწევა, აი ამ სიტუაციაში, რომელზედაც თავს იკავებთ, რომ ფეხი შეტკათ. Ну дгахарт шишит. Ну гешиният. Ну гешиният, арафери армова, амогиват пирикит. Пирикит маყოფილება ჩანს და ეს არის თქვენი სიტუაცია. მეორე, რა გზას გადიხართ ეხლა? აბა ნახოთ ერთი რა გზას გადიხართ ეხლა. ეხლა გადიხართ თქვენ ასეთ გზას, წარსულიდან მოყვებად კიდევ რაღაც ინერციით, აი დამარცხების შეგრძნება. მე არ ვაკონკრეტებ ახლა ეს დამარცხება რა მიმართულებით, რა სფეროში მოხდა, შეიძლება კარიერულ თვალსაზრისით, შეიძლება რომანტიკულ ურთიერთობაში, მაგრამ დამარცხების განცდა გაქვთ, აი ნახეთ, რომელიც წარსულიდან მოგდით. კონკრეტული პიროვნება, რომელიც თითქოს გამარჯვებული ამ სიტუაციაში, მაგრამ შეგიძლიათ დარწმუნებული იყოთ, რომ ის პიროვნება იმ პიროვნებას აუცილებლად დაუბრუნდება ბუმერანგი. აუცილებლად. ასე რომ დღეს თუ ის არის გამარჯვებული, ეს არის დროებითი მხოლოდ. მესამე, რა უნდა შეცვალოთ, რისი შეცვლა არის საჭირო თქვენთვის, რა უნდა შეცვალოთ აი ახლანდელ სიტუაციაში. ნამდვილად არის ისეთი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, როცა ერთ ადგილს ტკეპნით, ერთ ადგილზე ხართ და შეცვლის მცდელობა მაინცდამაინც არც ჩანს, თითქოს შეეგუეთ არსებულ სიტუაციას. შეგუებული ხართ, მაგრამ თან იმასაც ფიქრობთ, რომ ეს არის სტაგნაციური მდგომარეობა და რაღაცა უნდა მოხდეს ახალი. მოდით ნახოთ, აქვე შევეკითხოთ მაშინ. რას ფიქრობთ აი ამ სიტუაციაში, როცა ერთ ადგილზე ხართ და ერთ წრეზე მოძრაობთ? თქვენი ფიქრები ამ სიტუაციაზე. თქვენი ფიქრები ამ სიტუაციაზე. თქვენი ფიქრები და თქვენი ოცნება ამოვიდა. სხვათა შორის ეს არის ისეთი არკანი. ფორტუნაც ამოვიდა, ფორტუნა. ოცნება და ფორტუნა. ესე იგი, თქვენ სიტუაციაზე, რაღაც სიტუაციაზე ამბობთ უარს. აი ამ მოჯადოებულ წრეში რომ იმყოფებით, თქვენ სიახლოვეს არის დიდი წარმატება, პერსპექტივა. რასაც შეიძლება ვერ ამჩნევთ ალბათ ამას, ამ დიდ წარმატებას. მოდით განვაგრძოთ ახლა რა ხდება შემდეგ და ისევ დაუბრუნდები ამას. მეოთხე, თქვენი ნება რომ შეიცვალოს ახლანდელი სიტუაცია. ეს იმ შემთხვევაში, როცა არის სურვილი რომ შეცვალოთ რაღაცა სიტუაცია. სურვილი შეცვლის, მაგრამ ვერაფერს ვერ ცვლით. რა შეა პრობლემა? ნახოთ თქვენი სურვილი რომ შეიცვალოს. კი, არის სურვილი. არის სურვილი, მაგრამ თვითონ სიტუაცია ისეთი, რომელსაც ვერ ცვლით და ეს ძალიან მოქმედებს თქვენს ნერვულ სისტემაზე, თქვენს ემოციებზე, თქვენს განცდებზე. განცდებზე აისახება. და ნახოთ, აბა რა შეა პრობლემა, რომ თქვენ ვერ ცვლით ამ სიტუაციას? ჩვეულებრივი ფორტუნა, ჩვეულებრივად ბედის ხაზია ეს დაწერილი თქვენთვის. არის რაღაცა ისეთი, რასაც ვერ ცვლით ჩვენ. ეს არის ძალიან ისეთი, შეიძლება დაოჯახებულიც ხართ, შეიძლება აი ოჯახს ვერ ანგრევთ და არც უნდა დაანგრიოთ, რა თქმა უნდა. რაღაც ისეთი სიტუაცია, რომელსაც ვერ ცვლით, იცით? აი აქ ჩანს ბედით მოსული რაღაცა უკვე. კარმულად, რაც გერგოთ. ბედით, სამყაროდან. აი ეს არის თქვენი, აი ამას ვერ ცვლით. მაგრამ გინდათ შეცვლა. რატომ გინდათ შეცვლა? ნახოთ, არსებულ სიტუაციაში ყოფნა რას მოგიტანთ? არსებულ სიტუაციაში ყოფნას მოაქვს თქვენთვის კონფლიქტი. ძალიან მძიმე კონფლიქტი არა.
მაგრამ ეს არის სტაბილური და ხანგრძლივი. დიდი ხანია თქვენ ასეთ კონფლიქტში ხართ. ეს არის რაღაცა შეურიგებელი წინააღმდეგობა თითქოს ერთმანეთთან, ადამიანების წრესთან თუ კონკრეტულ პიროვნებასთან. მე ვხსენ ნახოთ ერთი არსებული სიტუაციის შეცვლა რას მოგიტანთ. არსებული სიტუაციის შეცვლა რას მოგიტანთ? აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი. ეს არკანი თქვენ მიგანიშნებთ, რომ უნდა დაფიქრდეთ, რა არის ეს თქვენი სურვილი, რას მოგიტანთ ბოლოს ეს თქვენი სურვილი. შეიძლება ეს იყოს ახირება, რომელიც საერთოდ გადაგიყვანთ თქვენი ჭეშმარიტი გზიდან. შეიძლება გადაგჭეხოთ კიდევაც. ეს სურვილი თქვენი, რომ რაღაცა შეცვალოთ. ხდება ხოლმე რაღაც ესე, შეუჩნდება ადამიანს ეშმაკი და გადაიყვანს ხოლმე თავისი ჭეშმარიტი გზიდან. ვნახოთ ერთი, აქ არის რაღაცა დაფარული ინფორმაცია. სამართლიანობა ითხოვს რაღაცას. თქვენს ცხოვრებაში ითხოვს რაღაცას სამართლიანობა. აქ მომიწევს კიდე დამატებითი შეკითხვების დასმა, იმიტომ რომ საინტერესო რაღაცა. სამართლიანობა მოითხოვს, სამყარო მოითხოვს თქვენგან მეტგონიერებას. მეტგონიერებას, წინხედვას, ინტუიციას, რომ შეცდომა არ დაუშვათ. თქვენ საქმე გაქვთ ენერგიებთან, როგორც ბნელ, ასევე ნათელ ენერგიებთან. ეთამაშებით, ასე ვთქვათ, ცეცხლს ეთამაშებით. ნახოთ მეშვიდე, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? ეხლა ეს არის ტუზის ხმალი, ხო? ტუზის ხმალი მოიაზრება ზოგიერთ შემთხვევაში ემოციური გარღვევა, ზოგიერთ შემთხვევაში გამარჯვება რაღაც სიტუაციაში. აბა ვნახოთ ერთი, ეს ტუზის ხმალი რისი მაუწყებელია. ვნახოთ, ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე, ვინც ახლა შემოვიდნენ და ვინც მისმენენ. რა გზას გადიხართ, რა ცვლილებებს ითხოვს თქვენი დღევანდელი ყოფა, რას აკეთებთ ამისთვის. ამისთვის თქვენ დაბნეულობა ჩანს თქვენ. ამისთვის თქვენ რაღაცას ფხაკურობთ, რომ აი გინდათ, რომ რაღაცა თქვენი რაღაცა ის გაიტანოთ, თქვენი სურვილი გაიტანოთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სამყარო თქვენ გიფრთხილდებათ. თქვენ გიფრთხილდებათ, რომ არ გადახვიდეთ თქვენი სწორი გზიდან. რაღაცა გამოძრავებთ, რაღაცით უკმაყოფილო ხართ არსებული სიტუაციით. ვნახოთ, თქვენი დაბნეულობა ჩანს, იცით? თქვენი სერიოზული დაბნეულობა ჩანს ამ სიტუაციაში, ამ ინფორმაციით. ესე იგი, ანალოგიური დასათაურები ჩვენ სხვა ვიდეოთი ჩაგვიწერია. ეს არის, რა თქმა უნდა, განსხვავებული ინფორმაცია კონკრეტული ადამიანებისთვის. სპეციფიკური ინფორმაცია, სხვათაშორის. აი აქ მეშვიდე, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? თქვენ, რომელსაც ჭკვიანი მრჩეველი, რომელიც დაგარწმუნებთ, რომ ასე კი არა, აი ასე უნდა მოიქცე, ეს კი არა, აი ეს გზა არის შენთვის უფრო ნათელი, უფრო კარგი, უფრო მშვიდობის მომტანი. ვნახოთ, აბა, რას გიმზადებთ სამყარო? იმიტომ რომ ზოგჯერ განსაცდელები არის აუცილებელი ჩვენთვის, იმისათვის, რომ რაღაცა გონზე მოვეგოთ. ეს არის აუცილებელი, როგორც ჩვენი აი სწორ გზაზე დამყენებელი. თითოეული განსაცდელი არის გვაჯანჯღარებს, იცით? აი სულიერად გვაჯანჯღარებს და გვეუბნება, რომ აზრზე მოდი ადამიანო, აზრზე მოდი, შენ საით მიდიხარ, რა გზით მიდიხარ. ეს არ არის შენი გზა, თორე დაიღუპები. უნდა ამოარჩიო სხვა გზა, უნდა შეცვალო კურსი, რომ გადარჩე, ფიზიკურად გადარჩე. აქ საუბარი არის უკვე სულის გადარჩენაზე. ადამიანი, რომელიც არ უფრთხილდება თავის სულის ტაძარს, შეიძლება მან საერთოდ დაკარგოს სხეულიც და სულიც. ამიტომ სამყარო ჩვენ გვიფრთხილდება, რომ გავუფრთხილდეთ ჩვენ სულის ტაძარს, რომ სული უბრალოდ თავისი ჭურჭლის გარეშე არ დარჩეს. ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს თქვენი განსაცდელი რა გელოდებათ, რაც იქნება თქვენი სულის მკურნალი, ასე ვთქვათ. მოდი, ამისთვის მე მგონი საჭიროა, რომ ავიღოთ ყველა არკანი და დავსვათ შეკითხვა ცალკე აი ამ თემაზე. რა არის თქვენთვის, როგორც მკურნალი, თქვენი სულის მკურნალი?
თუნდაც განსაცდელი იყოს, განსაცდელი ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს პირიქით, განსაცდელი წმინდავს ჩვენს სივრცეს, ჩვენს ენერგეტიკულ სივრცეს, ენერგოინფორმაციულ ველს, ჩვენს დაავადებულ სულს თუნდაც. აბა ვნახოთ, რას გემიზადებთ სამყარო, განსაცდელის სახით. ვნახოთ, იმისათვის, რომ თქვენ მოეგოთ გონს და სწორგზაზე დადგეთ, გამოფხიზლდეთ უბრალოდ და სამყარო თქვენ მიგითითებთ, რომ აი ამ გზით კი რა, აი ამ გზით უნდა წახვიდე, ამ გზით. ვნახოთ თქვენი ეხლანდელი გზა, თქვენი ეხლანდელი გზა. თქვენი ეხლანდელი გზა, რომელიც განერვიულებთ. კი ბატონო, თქვენი ეხლანდელი გზა, რომელიც განერვიულებთ და მიუღებელია თქვენთვის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მომავალში ყველაფერი კარგად დალაგდება. გაივლის ეს რაღაცა кошмарული რაღაცა სიტუაციები, დალაგდება თქვენი სიტუაციები და რა მოდის ახლა თქვენკენ ვნახოთ, რა მოდის მომავლიდან, რომელიც ასე კარგად ჩანს, ტრიუმფალური სვლა, თქვენი გამარჯვება საკუთარ თავზე. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნახეთ, თქვენი ეხლანდელი ყოფა, რომელსაც ვერაფასებთ შემოსაყვარელ ადამიანო, ვერაფასებთ ამ ყოფას, ნუ ეს ხდება ხოლმე, ბუნებრივია, როცა ადამიანი სიკეთებს ვერ ხედავს და რაღაცა აწვანებს, იცით? აი რაღაცა რო შეუჩნდება ადამიანს, რაღაცა ნეგატიური ენერგიები, ჩვენ რომ დემონებს რო ვეწახით. ეს მართლა კუდიანი და ბეწვიანი კაცი კი არ არის. ეს არის უბრალოდ ენერგიები, ნეგატიური ენერგიები, რომლებიც გამუდმებით ცდილობენ რომ გზიდან გადაგვეყვანონ, შეგვაცდინონ, ჩვენში დასახლდნენ. და აი თქვენ ხართ ზუსტად ის ადამიანი, რომელშიც ასე თუ ისე რაღაცა დოზირებით არის ჩასახლებული აი ეს ენერგიები. გაწვალებთ. თქვენ ვერაფასებთ აი ამ სიტუაციას, რა სიტუაციაში იმყოფებით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თქვენი გონზე მოსვლა ჩანს აქ და თქვენ გელოდებათ შენიერი მომავალი. თქვენ აგეხილებათ თვალები, სამყაროს შეწევნით, დახვთის შეწევნით აგეხილებათ თვალები. შეიძლება აი ამ დღევანდელმა გაშლამაც კი, როგორც ფსიქოლოგიური სეანსი, ისე იმოქმედოს თქვენზე და გაგინათოთ გონება და ნახეთ რა მოდის თქვენთვის. საკუთარ თავზე გამარჯვება, ტრიუმფალური სვლა. თქვენ უარს ამბობთ იმ მანკიერ რაღაცა თვისებებზე. მე არ ვიცი ახლა, არ ვაკონკრეტებ აქ რა მანკიერი თვისებები შეიძლება იყოს ეს. შეიძლება ეს იყოს ხორციელი ლტოლვა, გადაჭარბებული ან სასმელზე, ან ნარკოტიკზე, ან მოსაწევზე, თუნდაც უწესო ცხოვრება, ნუ ამისგანაც არ ვართ დაზღვეული ცოცხალი ორგანიზმები. თქვენს თავზე ჩანხართ გამარჯვებული, თქვენ სხეულზე, თქვენ გონებით მართავთ უკვე თქვენს ვნებებს და თქვენს სურვილებს და აქ ჩანს თქვენს გვერდით, არ ვიცი ეს პიროვნება ჩანს, რომელიც გაძლიერებთ და მისკენ დგავთ ნაბიჯებს, რომელიც გაძლიერებთ. ან შეიძლება სამყაროს შეწევნა აი ასეთი ძლიერი ენერგეტიკა, როგორც იმპერატორი ამოვიდა, ძლიერი ენერგეტიკა, რომელიც გიდგათ გვერდით. არ ვიცი ახლა თქვენ თვითონ შეხედეთ, რომელი შეიძლება იყოს ეს. შეიძლება მამაკაცი იყოს, რომელიც გვერდით გიდგათ და რომლისკენაც ნაბიჯებს დგამთ. ან შეიძლება იყოს სამყაროს აი ეს უზენაესი ენერგიები და უზენაესი უძლიერესი ენერგიები, რომლებსაც გადაყავხართ თქვენ აი ამ გამარჯვების გზაზე. შეიძლება ესეც მოიაზრებოდეს. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა ჩემოკარგებო თქვენთვის. გაგვიგრძელდა საუბარი, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო, მინდა გითხრათ მართლა. და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რა გზას გადიხართ, რა ცვლილებებს ითხოვს თქვენი დღევანდელი ყოფა, რა საკეთებთ ამისთვის და რა კითხვარიც იყო, იმას აღარ გავიმეორებთ. მოკლედ აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემოკარგებო, მშვიდობიანი და კარგი დასასრულით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწკაპეთ. აგრეთვე დონაციის მსურველებსაც შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა, ანგარიშის ნომრებიც არის მითითებული იქ ვიდეოს ქვემოთ. აი ასეთ სურვილისამებ, რა თქმა უნდა, მიიღეთ აი ეს ინფორმაცია სათქვენოდ, თქვენი კეთილდღეობისთვის. გამოხატეთ მადლიერება და რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ დამემესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ.
გავთქვათ რომ სად და აი ასეთნაირად როგორც თქვენ მე მიყურებთ ახლა, აი ასე ვისხდებით და ვისაუბრებთ ტაროსთან თქვენზე. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი და მშვიდობიანი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.